Saprotesto acțiis tris bolos capitul meșahteps, GIGI cupis finansuri directori, Zura Gelenidze, Shromis Chamtelobisa da socialuri datsvis saministros zaromadgeneli, Irakli Arabidze, da Sakartvelos metalurgta meșahteta, da chimikosta probkavshiris tamzdomare, Tamas Dolaberidze shekhtnen. Mindeli sahelobis shakhtis administratsiul shenobashi, finansul directorsa da magharuelta sagapitso komitetis, 7 aktivist shoris dakhuruli shekhvedra shedga, romelis titkmis 2 saatis ganmalobashi mimdinareobda. Მოლაპარაკების დასრულების შემდეგ ოფიციალურმა პირებმა განაცხადი გააკეთეს და აღნიშნეს, რომ დამსაქმებელი კომპანია ვერ უზრუნველყოფს დასაქმებულის ხელფასის მომატებას, რაც შეეხება დანარჩენ პუნქტებს, მათ შორის შრომის პირობების გაუმჯობესებას, ისინი ეტაპობრივად იქნება დაკმაყოფილებული, რისთვისაც 2 თვის ვადას ითხოვენ. Ამის შემდეგ მათ მაღარუელებს სამუშაო ადგილებზე დაბრუნება და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისაკენ მოუწოდეს. Vart ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ძალიან ძიმე მატერიალურ მდგომარეობაში და ჩვენი კომპანია ვერ ახდენს იმ საკმარისი ფინანსური რესურსების გენერაციას, რაც ზოგადად ჩვენი ყველას კეთილდღეობას კიდევ უფრო გააუმჯობესებდა, უფრო ფეხზე დაგვაყენებდა და კარგად იქნებოდა. ბევრი გვაქვს ნამდვილად ვალდებულებები, ანუ ვცდილობთ რომ განვითარებაზე ვიყოთ ორიენტირებული და არავითარ შემთხვევაში იმაზე არ ვიყოთ აქცენტირებულები, რომ ai dreriti ca da uagorul, dar iti ca uaketul. Deci, trebuie ai ragața sa uakete. Sur ragața sa cicni, tu cicni, tu cicni, tu cicni, es cicni, es compania, da, es mopoebuli, nakshiri, romelis. Slidan slam dem sirdeba, sam sa horot, am sa șoleba, sa arizleba. Od hasor mus dati atas tonan, ce-am uvedit, sam asi atas tonan de. Ehla še mizliak ide u scoa ragața githrat. Trevandeli sa bazro pirobe, bi dahlo, bi roa dolarat, nakleba ce uzve Heidelberg siridos nakshiri. Ხელებს იფშნეთ ან იმაზე რომ მიეცეთ საშუალება დაგვიქნიო ხელი და აი გასაგები არ არის ძიმე ეკონომიკა აი არ არის ეგ ზაფრები არ არის საქართველოს ზაფრები სახელმწიფო ხო უნდა შეგვიწეროთ დააცადეთ მოусვინოთ მოიწერეს წერილი და კონტრაქტის თანახმად ყოველ დღე გვიკვეცავენ 800 ტონა 800-დან 900 ტონამდე ნახშირს ანუ თითოეული დღე ჩვენთვის არის უკვე დანაკარგი მივდივართ ძალიან სერიოზულ ზარალს. Მე თქვენთან პირველად მაქვს შეხვედრა, მაგრამ სწორად გაიგეთ, იმიტომ მაქვს პირველად შეხვედრა, რომ აი სწორედ იმისთვის, რომ აქ რაღაცა გაკეთებულიყო, ბევრი სირბილი მიწევს აგეთიქით და ბევრი წვალება მიწევს ნაღდად. არა ვარ თი გულხელ დაკრეფილი. Და ბანკეფერო. სად იყავი? რა გისინ? ა 9 დღე. აი, ცოტა ჩვენს აჰა ბადარა. მაგრამ არ არ კარგი გონოთ, რომ თქვენზე ნაკლებად. Არა, ცოტა ჩვენს კაცურად გველაბარაკე, კაცო. აა, ცოტა 8 დღეში სად იყავი და ვერ გნა ვერ მოგხედეთ და ვერ ჩამოვედეთ. გვინდოდა რა რო, თქვენ ქონოდა მოთხოვნები. აღმოჩნდა რომ კონკრეტულად ცენტრალურ ოფისთან ბატონ ზურასთან არისო ეს ყველა ინფორმაცია მიწოდებული. გაიგო დღეს ბატონმა ზურამ. შესაბამისად, რაზეც არის ეძა თვითონ შიდა მოდი ესე ვთქვა, შიდა ოპტიმიზაცია, შიდა კადრების მენეჯმენტის გადახედვა თვითონ ცენტრალურ სტაფს. მე ვერცეთ მხარეს ვერ მივემხრობი. მე 100%-ით მესმის თქვენი, თქვენი ოჯახების მდგომარეობის. Შეგხვდით კიდე და წინა დღეებში, დღესაც გესაუბრეთ, რასაც შევძელი, რომ ყველასთან ცხადია ვერ ვისაუბრებ, ხო, მაგრამ პრობლემა ყველას ერთია. თქვენ რომ ძიმეს რომ აშიღა, ბოლოს და ბოლოს კანონი გაღიარებთ, რომ ძიმე მავნე და საშიშპირობებიან სამუშაოს ასრულებ. ამას მე ხო არ გეუბნები. ეხლა რა შეეხება მეორე საკითხს? მე მინდა რომ ანუ გაჩვენოთ რა გზა. Რეალურად თქვენზეა გადაწყვეტილება მისაღები. კომპანიამ თქვა რომ ხელფასები ამ ეტაპზე ბაზარზე, ეროვნულ ბაზარზე, ისეთი მდგომარეობა არის, რომ ვერ გასდის საკითხი. შეიძლება მეც გავაკეთებ კომენტარ. დღეს მეტი საშუალება არ არის მუშაობას ვერ დავიწყეთ, ვერ შევძლებთ ამ პირობებში იმ სამუშაოს შესრულებას, რა სამუშაოსაც ჩვენ ვასრულებთ. ჩვენ ჩია? არ მუშაობ, გადაიხედეთ. ხალხო, ხალხო, მუშაობ, შევდი ვარცხთაში. Capitulul meșahtevma ki ganatshades, rom saprotesto aktsiebs manamde gaagzeleben, vidre mati dziritadi motkhovna khelpasis gazrda ar ganxortsieldeba. Mobas ver miwaqtsiet. Saertod araper shekhmeba arais, khalkma uari tkva impirobebs dakmoqopilebaze. Im shemotavazebaze tsasuliqo rats shemoktavaze kompaniis tsarmomadgenelva. Da, am eto urchebit kapitsvis protsesh. Ruagatsi vikhavit da dziritadi motkhovna khelpasi, qvelaperi, qvelaperi izaq danarcheri mogvarebadi, khelpasi arapeli. Ხელფასი ვერაფერი, იმიტომ რომ გადავწყვიტავთ, გადავხედავთ სტატებს, რამეებს გადავხედავთ და შემდეგში დავლაგდებით. აი რო დავლაგდებით, მოთხარი მაგის გარანტორი. შეიძლება რომ მომატოთ. თუ შეიძლება მომატება, მაშინ გახდით მისი გარანტორი. როგორც დაანონსდა გაფიცვის მე-12 დღეს, 25 თებერვალს დღის 2 საათზე, მეშახტეებს სახალხო დამცველი უჩა ნანუაშვილი შეხვდა.